იდეა ჩემი იყო კი ბატონო გეტყვით და მაგრამ ცდილობა განხორციელება და აი ფურაბზურამ ძალიან კარგად გააკეთა ეს წავიგეთ ყველაფერი მასალები თბილისში დაუმუშავეთ მოვლენ ადამიანები დაინახავენ თავიანთ თავს და გაუხარდებათ დაინახავენ თავი თავს და იდეაც ეს იყო რომ გურულები ცოტათი მაინც გავახაროთ არჩევნებამდე შეხვედრები სამბოდორ სოფელი გვაქვს შემოვიდა არაც ხო და დავიწყე ახლა ბიტონის შეგროვა შეხედე ქენერი და დაიბადა როგორც თქვა მოახალა გავაკეთოთ არჩევნების სირო და ზუსტად აი არჩევნების წინ ჩვენი გურულები კარგი სახეები გამოფინეთ ცენტრ ჩოხატაურის და არც თვითონ რო არიციან ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ასეთ სასახლო მომენტ როდესაც გაიგები და გურიაში ყველაფერი ილუსტრებოთ ცენტრო მეტია ჩემი კოლეგები მეგობრები აქ არიან და ისეთ ახსოვან ზიარებენ საბეჭდილებას როგორ აი ძალიან მიყრუებულ სოფლებში დადიან აი ფეხით სასიარულო მანქანაც რო არ ვიდი მაგრამ ისეთი გაკვირვებული არიან როგორ ინტელექტს როგორ წიგნიერებას როგორ განათლებულობას ავლენს უბრალო გლეხი კაცი სოფლელი კაცი და აი ამითი არიან აქტუალებული პირდაპირ მეც ძალიან მიხარია ერთი წილი სისხლისა ჩემში გურულით ჩქებს მე ელემან გურიელის ბადიშიშვილი გახლავართ ასე რომ გურია ძალიან მიყვარს ძალიან მიხარია ქაურობა და დღესაც აი სიამოვნებით უყურებ ამ თემს ამ სილამაზეს და მე ის რაც ჩვენ დაგვანახეთ სმენელებმა როგორ ჩვენთან ერთად იმღერეთ როგორ განიცადეთ ყველა ჩვენი სიმღერა ჩვენი ნამღერი ამისთვის უგზარმაზარ მადლობას მიუძღვნი ყველას წინვალე ძალიან მომეწონა მაგარი ხმებია ქართული ხმები არის მე მგონი საქართველოში პირველი ისე კარგად მღერიან და მივესალმები და კარგი ხალხია და მიყვარს ძალიან